ეძევა მშვიდობის ყველა, სრულიად საქართველოს. და ჩემს ქართველებს ყველგან, სადაც არ უნდა იყოთ დედამიწის ნებისმიერ წერტილში. როგორ ხართ? მოდით მოვადუღოთ ყავა. დღეს მივდივართ სოფელში, რაც იმას ნიშნავს, რომ ადრე მომიწია, რა თქმა უნდა, ადგომა. ეხლა უცებ ყავას დავლევ, რომ საერთოდ გავიგო რა ხდება, სად ვარ, რომელი საუკუნეა და რატო ვარ ცოცხალი და ჩაცმას დავიწყებთ. მაგრამ მარიამის ფაფა უნდა გავაკეთოთ აუცილებლად, იმიტომ რომ შიერს ვერაფრით ვერ წავიყვან ნამდვილად. ამიტომ ესე იგი სახეზე უკვე მისვია კვებავი და ახლა უნდა დავიმატო რაღაცეები. რაღაცებს დავიმატებ. ეხლა რას ვეძებ თქვენ თუ იცით? იმას რა ქვია. დაშით ფაფას უკეთებ. დავთქვათ. გიჟდები დილიდან რომ სიცილი შემიძლია. თან უგზო უკლოთ მაგაზე გიჟდები. აი არაფერს ეს სიცილი შემიძლია, ხვდებით? აი სულ არ იყოს სასაცილო შემიძლია ჩემი განწყობისთვის ვიცინო. და აი რომ ვიღუძებ დილა შუადღეა თუ რა არის არ აქვს მნიშვნელობა. მაქვს მომენტი რომ აი ესეთი ვარ და მაქვს მომენტი რომ აი უაზროდ მეცინება და ეგ დღეს სხვადასხვა ძალიან კარგია ხოლმე, აი ეს უაზროდ რომ მეცინებ. ახლა თავარია რომ მარიამ ეს ფაფა გაუკეთოს დიდამ და არ ვაღვიძებ ჯერ ადრეა, იმიტომ რომ ჯერ უნდა გაცივდეს ეს ფაფა. ამიტომ ცოტა ეძინოს ჩემ ჭიკჭიკას. ნამდვილად არ გავაღვიძებ ჯერ. ეძინოს, ეძინოს. ესე იგი გოგოებო, რო ვიცოდი რომ მივდიოდი დღეს მარიამის თავს გეფიცებით, რო დამეწყო გაღვიძება 5 არ იყო მგონი საათი, ყოველ 5 წუთში ერთხელ ამხედავ საათს. კიდე გადმოვრუდები ამხედავ. ანუ ეგეთი ჩვევა მაქვს, სადმე რომ მივდივარ, შანსი არ არის, ხალხო, ვერ ვიძინებ. გეუბნები 5 საათი მე ჭოტილი თავთვალები. რას ვათვალიერები ვერ გეტყვით. სად არის ეს პრეზიდენტის კაიაკი? სად დავდით? ხო და აი ეს მქონდა თვალები დაჭყეტილი. დაწეკი შულო დაიძინე, ჩემთოს ვეუბნები რა დადიხარ. ჯერ ხო აი 10 ჯერ ავდექი. გავიხედე ყვარაწვიმს. რა ზალა გადგია შულო დაიძინე. აი, ვიცი რა ძალა მედია ვერ გეტყვით, მაგრამ ეგრე ვარ ყოველთვის, ხა რაც თავი მახსოვს ეგრე ვიყავი. სადმე რომ მივდივარ მორჩა. ღამე მაგათინებული. კი ვაიდან მაღვიძა რომ არ დარეკოს. თვალები ჭუქრით. რა გინდა შულო წედა იცი. აი რა აზრი აქვს ახლა კვებაზე კი, მაგრამ მაინც სამჯერ მაღვიძე რა გადავწიე, იმიტომ რომ მივხვდი რომ დაყენებული მქონდა მგონი 6 საათზე. მივხვდი რომ 6-ზე რატო უნდა ვამდგარიყავი ვერ გავიგე. ხინკლის ვიდეო მიდევს იმაზე Facebook-ზეც და დოდონას ბლოგზეც. ეხლა ვაი გადამრიე ვიდეო კი არ იყო ეს პატარა TikTok-ის იმით რო გადავიღე. არ იყო ნამდვილად ეხლა არც ფურულზე გასავარდნი დიდად და არაფერი ჯააჩული სახლური ვიდეო იყო. ანუ TikTok-ზე ხო გავარდა. არა და თავი რომ მოიკლა და რაღაც ვიდეო გადაიღო და ამონტაჟო შე ეგ არ გაგივარდეს და ეგ აი რამ გააგდო ეგ ვიდეო ფურულზე არ ვიცი. Facebook-ზე კომენტარი დავუხდა. თმა შეიკარი. არა და ერთი ამოწამე თუ შეკრული მაქვს. ხო. სხვათა შორის, როცა ადამიანებს არ ვიცნობთ. აი ხა თქვენ მაგალითად შეგიძლიათ რომ შენობით დამიწეროთ კომენტარი, მომართოთ, იმიტომ რომ ხალხო უკვე რამდენი ხანია ერთად მოვდივართ და მომყვებით და აი ვიღაცა შიშიკოლიკა რო გამოვათ. თქვენ შეიკარი, ან შეიკარი თუ დამიწერე, ანუ რატო მიწერთ, შეკრული მაქვს. არა, რისთვის ცალია თქო ხალხს ჩემს ეს ფიქრობ. და მე ამ დროს გათენებული მაქვს რისთვის მე თვითონაც რო არ ვიცი. აი, მაგრად გაკლიათ ხალხო. ვინც ამ დებილობებისთვის იცის, მაგრად გაკლიათ. ახლა მგონი აღარაფერი გეშველებათ, მაგრამ ისე რო იცოდეთ, მაინც ეგრე. მაგრამ არ ინერვიულ. რამენაირად ყველაფერს ეშველება. თლად ეგრე ხო არ დარჩე. გადასარევი განწყობა მაქვს და ყველაზე კარგი აზრი არ წვიმს, ანუ ეგ ამბავი უკვე კარგად მხდის, რომ არ წვიმს. უკვე კარგად მხდის. ჩემმა დედამისილმა გამოგვიგზავნა რძენო, რა ფერია, ხალხო უნდა ნახოთ. აი ზედა წერია, რომ ნამდვილი საკვებით, ბუნებრივი საკვებით, რითიც ძროხა უნდა იკვებებოდეს, მათ არ გამოკვებ. წავიდეთ. წავისვათ რაღაცებზე და მოგვიანებით. ესე იგი, გუშინ ხალხო მე ბეჭდები ვეძებე და ვინერვიულე. აი არ ვიცი, გადავატრიალე. ვითომ გადავატრიალე თორე სადაც უნდა მენახა წესით იქ არ მინახავს თუ. ვაიმე, მე ვეძებე ჩემი ვერცხლის დედამ ვინ აიღეთ, რატო აიღეთ? ვაიმე დედაო, არა მიღიაო ბოშმი. სხვადასხვა მარიამი რო იტყვის რაღაცაზე არა მიღია, ვენდობი აბსოლუტურად. ხშირ შემთხვევაში. მეც მივხვდი, რომ რაღაც ეს ადგილას მედო, რომ მარიამი არ იყო არაფერ შუაში. ანუ მაგას მივხვდი. ხო და დედა ვაიმე მეთქი სად წავიდა, ანუ რაც მიყვარს იმას ვკარგავ და მქონდა, აი რა ვიცი, გლოვის არის ჩამოვკარი. ის ადგილას იდო ხალხო, აი პროსტა მანდა რა უნდოდა მართლა მაინტერესებს. აი რატო გადავწყვიტე რომ მანდ უნდა შემენახა, არ ვიცი. ამ დროს ისე ვინერვიულე, აი რა გითხრათ რა. ეხლა ვფიქრობ, რომელი საყურე გავიკეთო გოგოებო. მინდა ისეთი წერტილები მოკლედ რომ არ შემაწუხოს. არა, საჯანაბაში ყრი ეხლა ეს შენი წერტილები, ეგ იფიქრე შენ გვანცა თორე. დავიყიდე. არა და ვიყიდე ეგ წერტილები. ერთი კია აგერ, მაგრამ მეორე სად არის? აქ არის, აქ არის. ვოლა. მერე ჩემს გულში ვუხდი ხოლმე ბოდის ყველას, ვისაც ვაბრალი, ჩემი ნივთების გადაადგილებას. არა, ისეთაც ვუხდი ხოლმე, მაგრამ გულში უფრო მეტად მაქვს ხოლმე მერე ის დიალოგი, რომ დედა რა ძალა მეთქა, რატო დაგაბრალე, თქვენ არაფერ შუაში არ ყოფილიყარ. ეხლა ფაფა გამოვრთო, სანამ მარტო ქვაბი დარჩა და ჩაიწვა. გუშ საღამოს 9 იყო, ხდებოდა ბუდიში. გადავედით მე და მარიამ ვიცოლა ჩემ და შეგახარებას მივთხეთ ყავა და მალე. თან მინდოდა ბავშვს ენახა, იმიტომ რომ ენატრებოდა, იმასაც ენატრებოდა, თან მიყავსო და მაგიტო ის არის გადავედით. ხო და მომიდუღა ყავა. ვაიმე ხალხო. ტკბილი ვერ და რა იყო ხალხი ჯახარ ყველა ჟაკანაცახში ქო. არაო, გვანცაო. ძალიან ცოტა ჩავყარავ, მაგრამ რაღაცა ის გამომადგაო შაქარიო რა ქვია. თითო ტკბილი. არ მინდა მე ვიტყვი. მადლობთ. ისეთი ტკბილი იყო ხალხო, არა და ცოტა ჩაყარა და ეს ზოგს რო ხო თქვენც ხო გითქვამთ, რომ რაღაცა ტკბილია და რატო ამ დროს ცოტა ჩავყარე და აა ეტყობა შაქარია ტკბილი. ო მე ვთხარი ეტყობა ეგ არის თორე რა ვიცი მე ვთხარი რამ გაატკბილა. ხო და დავრჩი ისა ხაღამშრალი ვერ დავლიყავ. შედი როგორც კიდე მოდღარ მიხარ არა მაქვს. მე სახლში გადმოვედი და გვიან დავჯექი დავლიე, ბავშვს დაეძინა მერე მალევე და თმა შევიღებე გოგოებო, გუშინ არ დამეზარა. ხო და შევიღე, დავიკვანწე ეს. დავიკვანწე კი არა, ძეული მაგ ვერ დავი. ის დავისხი მერე ლიოილის ბოლოებში, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ის ხო ვერ გამოვიყენე ეს პროდუქცია, ხალხო რას გამოვიყენებდი, ხსაღება ვიმედო თავზე და დამცავი და ბზინვარება რო არ დაკარგო და რაღაცები მოკლედ ეგ დავისხი მერე. კარგი. ოდნავ შეშრეს და მერე ეს დავიტანოთ. ეს ხო თან ფერიანია და არის სამწუხაროდ, რატო ვიყიდე ვერ გეტყვით, რავი, არ დავაკვირდი მოკლედ. ყავისფრო ფერი დაკრავს. დილამშვიდობის მარიკო და მალიკონა, ესეთ ძალიან კარგად ეძინა და უნდა იყოს ძილი. და არ უნდა გავიღვიძოს რაღაცა პროტესტებით სავსე. დიდი იმედი, რა დიდი თავი ბიჭასა, ერთო. არა და არა მაგ ხელა თავი და სახე და დილით რაღაცა ძალიან შეუხედავი ვიდი მაგ და მომკალით თუ გინდათ რა. არ ვიცი დილით რატო ჩადვარ ასეთი რაღაცა გაუგებრობა მე ჩემამდე არ დადის. წავისვა და ასე რო გავიდი ახლა გარეთ. ხო დაწვა ნახევარი ნახალობ ყველგან ჯეიფოტო იქნება. წარწერით იცნობდეთ და მოერიდეთ ამ გირს. ვაიმე, ესე იგი ეს დღეებია ვრცელდება და ვრცელდება ამ წულუკიანის და სხდომის კადრები და ვისთან როგორ საუბრობდა და ვაიმე. ხო რა არის სასაცილო ხალხო ტრაგედია, მაგრამ მე ვიცი. აი, მაგაზია ნათქვამი აღარც მინდა ვთქვა პრინციპში. მარიამზეც ამბობდა, ჩემს ამბობდა ხოლმე პატარა რომ ვიყავი ამ იმით სიმაღლით. ქალი არაფერი არ არისო სიმაღლით, ვიდრე ამ ხელა ხმა აქვს, აი მაგაზია ნათქვამი. ვაიმე, ეგ რა იქნება? მერთო მაღალ. მერთო. სპონჟი რატო, აი რატო იმას არ ვიყენებ გვანცა, რატო გამაგებინე, რანაირი ხასიათის ადამიანი, ჩემამდე არ დადის. ყავა არ მოვიტანე? მოიცეთ. ღამე ხინკალი მოვხარშე, გავაციე, ჩავაწყე კონტეინერებში, დავსკოჩე კონტეინერები. ან არ გაიხსნას, ან რა ვიცი რამე. ხო და ისა რა ქვია, მიმაქვს. მინდა რომ ჩემმა მამამთილმა მიირთვას და დედამთილმა ასე. ხო და სალათები ყველაფერი მოკლედ გავამზადე, დავსკოჩე. დავსკოჩე კი არა, თეთრი სპეციალური სამზარეულოს ის რო არის. მაგით. ხო და გადასარევად ეხლა ცოტა ხანში რომ მოვემზადები, ჯერ ცოტა ადრეა, იყოს კიდე მაცივარში. შევაწყობ, შევაცუნცულებ. აუ იმედია ცრამდენა არ დამეწყება, სათვალე უნდა გავიკეთო უეჭველი. თორე სანამ იქ მივალ, რა ქვია. სანამ კობა დამხვდება, გამოტირებული ვიყოლება საკუთარი თავი, ისეთი ცრამდენა ვიქნებ. ხო და რაებს საუბრობდა წულუკიანი, შოკით და ვერ გამოვდივარ შოკით. ვერ გამოვდივარ, რა კითხებს მე ვსვამ, კი არ ვიცოდით. ნამდვილად არ ვიცოდით, რომ თქვენ სვამდით კითხვებს. ეს так. ვაიმე, ეხა იცი რას ვფიქრობ, ხო ეს ამხელა ჩანთა. ვაიმე, კობამ კი მითხრა, აღარაფერი წამოიხო, შენი ჭირი. ეს ამხელა ჩანდა და ბავშვი ესკალატორზე მიჭირს ხოლმე გადაყვანა. აი არ შემიძლია ხალხო ბავშვის და იმის ერთად გადაყვანა, თან რაღაც ისეთ ფეხსაცმელია ცოტა სრიალებსავით. ხო და მომიწევს ვინმეს ვთხოვო, რომ ბოდიში და შეგიძლიათ ბავშვი გადამოყვანინოთ. სხვათა შორის ეს არ მომიჭირს. ეს არ მინდა რა თქმა უნდა, იმიტომ რომ დღეში ერთხელ ვიყენებ, სამ დღეში ერთხელ, მაგრამ მოდი წავიღოთ. მე მიყვარს იდოლს წავიღოთ. ეს ლოგი იქნება დილის ქალური. დაჯექით ვიჭორაოთ ლოგი თუ რა ვიცი, რაც კიდე დავარქვათ. ჩემი განუყოფელი სათვალე ეს მაჩუქათე და ჩემად, ანუ იმ დონემდე მიყვარს ხალხო. ულამაზესია, ფერებია ისეთი გარდამავალი, გაგიჟდებით და ეს სხვათა შორის მიხდება ძალიან. აი მე ერთხელ ჩემი თავის ქებისთვის ვიმღმე, ხო, სულს ამომაძრობს. ჩემი სიტყვა დაიბახსოვნეთ. აი მე და დავიუტყავა, რომელია საათი. და უკვე სადღაც 2 წუთში მარიკო გავაღვიძოთ, იმიტომ რომ უნდა გავამზადო. და ისა ვაჭამო. აუცილებლად უნდა ვაჭამო. ყოველ მიზეს გარეშე. იმიტომ ჩემ კოკოს მოშიშდება და რამეც უნდა ვუყიდო, რომ ჯერ ადრეა და რავი, 1:30-მდე სახლში ვერ ჩავიდეთ, საცობებიაო და ამიტომ ბავშვში სხვა არ მოვკლავ, რაღაცა უნდა ვუყიდო. რავი რა უყიდო. აი ემხელა არ გინდა, ეხა წაათრიო, რამე ის მინდა რა ქვია რა. ეხლა არა უკვე გვიან ეხა სადღა ვიპოვი რამეს, მაგრამ მერესთვის რამე პატარა უნდა ვიყიდო, ან რამე კონტეინერი რაღაცა უნდა ვიყიდო, რომ აი ემხელა ქვაბი არ ვატარო. ვინც აქ ისვამს და მე ხო ძალიან გვიან ვისწავლე ეგ ამბავი. ამ შემთხვევაში არ მატებს ასაკს, ნუ მათი ენით, ვინც მეიქაპს აკეთებს. მაგრამ ვინც აი აქედან ისვამს ხოლმე, უფრო მეტად მატებს და უფრო მეტად ასუქებს. მე კიდე გასუქება მინდა. იცის დამიკლია. ყველაზე აი შუქში ჩაგაგდებს არის გზაში შეგხვდებიან და აი შენ როსია მაყისგან ცუდად ახარო, აი 20 კილო გაქვს მოშორებული და ბედნიერებისგან რაღაცა დახტი ხარ ცაში. შენ ხო არ გასუქდი? აი მე პიცინას არ გაფრთხილებ, არ დავინდობ არავის. აი არ ვერ დაგინდობთ რა. ეგეთი რამე არ დავინდა ხო. აი მე დედა გევნებთ ამ დროს, რომ მთელი სული და გული გაქვს ჩადებული იმას კი შენ ხო არ გასუქდი. რაღაცა ხო უნდა გითხრა. ამ დროს შეგიძლიათ საერთოდ არაფერი თქვათ, ვიდრე ეგა თქვათ. რატო უნდა გაუმწაროთ ადამიანს სიცოცხლე მაგ ფრაზებით? მე ჩემამდე არ დადის. თუ რა გინდა? ძლივ დამიკლია. ეს რა თქმა უნდა არ გავალთ გოგოებო, ეს უნდა ხა რომ აიღვიძეს მარიკო და უნდა შემახტეს და მთელი კოცნის რიტუალი რო გვაქვს და რაღაცები, ეს შეელახება. მერე გასვლამდე ხელით გადავინაწილებ, ხო და გავისწორებ რა არის, სად არის ზონებს, ხო და მერე მას ვიზავ რა ქვია. აი მე დედა, აღარა მაქვს ძალა. რამ დამღალა ვერ გეტყვით, მაგრამ აღარა მაქვს. მე ის გვაცა აღარა მაქვს. და რატო ვერ იგებს ეს ხალხი? არა, ასე წაღება არ ივარგებს, იმიტომ რომ ეს დაიპნევა. ამას გადავახვევ სამზარეულოს ცელოფანში და ისე წავიხებთ. არა ჯერ ყავა დავლიოთ. მშვენიერ. აუცილებლად წავისვათ, იმიტომ რომ აი თუ სასხის ნერვი არა მაქვს და ეს გისვია და გისვია და გისვია, ამიტომ კი ხედავთ უკვე როგორ დავცალე ბევრი თან. არის კაცო ძალიან დაბალფასიანებიც გოგოებო, ეს ცოტა მაღალფასიანია. უბრალოდ ძალიან კარგი აქცია რო ქონდა სუფთა სახლს, იმიტომ ვიყიდეთ ხოზე. არ დაბალფასიანი. რამდენად ასეთი კარგი შედეგი აქვს არ ვიცი ოღონდ, ანუ ასე როძლებს ეს ის ნამდვილად ვერ გეტყვით, არ ვიცი. ვერ დავუდებ თავს. ესე იგი, ჩვენ აუცილებლად რაც მიგვაქვს, აი უსიკვდილოდ რაც მიგვაქვს, ეს არის. აი მე სადა ხარ? აი მე, ეხა თუ დავკარგე ეგ თქვენ თქვით ახლა. არა. დრამინა გულისრევის საწინააღმდეგო, რომელიც არის ჩემი ცხოვრების თანამგზავრი უკვე რავი, ამდენი წელი, მაგდენი თმა აღარა მაქვს, იმდენი წელია. მიგვაქვს ასევე ნაღველის წამალი, რაღაცა ცოტა რო შემომიტია და მიგვაქვს რა თქმა უნდა დილამშვიდობის და რა თქმა უნდა ფული მიგვაქვს აუცილებლად. არ გვრჩება მეტრომანი. ეს არის 40 დარიანი რო ჩავრიცხე და ვაიმე ეხლა ფიქრობდი რომ შემდეგისთვის ეხა რაღაცო. აი მერე ერთწლიანი უნდა გავაკეთო რა. ოღონდ უნდა გავიგო ვაი და დავკარგე მერე რა ხდება. აი ეგ ამბავი უნდა გავარკვიო. დილამშვიდობის დე, ჩემო საყვარელო. გამარჯობა დედა. ვაიმე ჩემო ლამაზო რა ხდება დე? ვაიმე დედას კნუტი. კაპები რატო აიღე? უნდა გაგიკეთო, სოფელში მივდივართ, საყვარელო. მივდივართ დე. აკაკინა. მოდი, არ გინდა კიკინა თმა გებკინე. მოდი გაკოძეს დე. მოდი ჩემო სიცოცხლე, მოდი დედაისთან, მოდი ძიმო ნამციცო, მოდი. დილამშვიდობის დე. დილამშვიდობისა. მომენატრე ჩემო საყვარელო. ჩავიცოთ დე? ჩაცმის დრო. ესენი აჩვენო ხა ეს მე არ შემეშვება, ეს არის ტუჩის კიდე რა ვიცი ცოტა ირჩია, იასამის ფერებზე გიждდება ჩემი არ იყოს და ეს ვიც რა შემაჩუქა, ის არის დასამაგრებელი ფისო და გიждდება ორივე ერთად, აი ესე გვიძინა ყველას ერთად. ჰადე. წავედით და ჩავიცვათ. აქვე დაგემშვიდობებით და შევხვდებით სოფლის ვლოგით. გემშვიდობებით.